მცხეთაში დარდნენ ქართული ოცნების არციამდე რამდენიმე დღით ადრე მცხეთის რაიონის სოფლებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოფელ დადიან და მოსახლეობას ურჩევენ არციაზე არ წავიდნენ. მოსახლეობა ამბობს, რომ ჩინოვნიკები მათ აშანტაჟებენ და სოციალური დახმარების მოხსნით ემუქრებიან. დღეს ქართული ოცნების წევრები წეროვანის დასახლებაში მივიდნენ და დევნილ მოსახლეობას შეხვდნენ. ამბობენო, ცხოვრება აქ უკიდურესად მძიმე, მაგრამ რომ გამოვიდნენ ხელისუფლება იმასაც აღარ დაეხმარება, რასაც ეხმარება. წარმოგიდგენიათ რა მდგომარეობა. ესე იგი, იმდენად არიან დაშინებულები და იმდენად ეშინიათ ამ ზონდერბრიგადების თუ ვინ ურეკავთ ხოლმე, მაგათ გვირეკავენო ხშირად თუ ამბობენ. მე ვთქვი ოჯახში, რომ დღეს მიტინგზე წავიდეთ მეთქი ეკლესიასთან და ჩემი მეუღლე იყო ბიჟაზე კაცებთან გასული და იქ რომ შემოვიდა იქიდან თქვა, რომ ეგრე იძახიან, რომ ვინც მიტინგებზე გავა, კოტეჯებს წაართმევენო.